Tetanusis საწინააღმდეგო ვაქცინა ამ დროისთვის 2000 ადამიანს გაუკეთდა. Ეს კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც მთავრობის ხომაზე ჯანდაცვის მინისტრმა ჟურნალისტებს მიაწოდა. სერგეენკოს თქმით, მკაცრად კონტროლდება დედაქალაქში სასმელი წყლის ხარისხი და უსაფრთხოების ყველა ზომა დაცულია. მინისტრი განმარტავს, რომ მოხალისეები ამ დროისთვის ისეთ ადგილებში გადანაწილდნენ, სადაც საწარმოო ტრავმებისა და ინფექციის გავრცელების რისკი დაბალია. Ერთი არის იმ რისკების მინიმუმამდე დაყვანა, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს ინფექციის გადაცემა ან საწარმოო ტრავმა. ეს რისკები პრაქტიკულად ნულთან ახლოს არის ჩამოყვანილი, რადგან მოხალისეების სამუშაო გადანაწილდა ისეთ არეალებში, სადაც რისკი დაბალი არის. მეორე მიმართულება პრევენციის არის ვაქცინაცია. უკვე 2000-ზე ამ დილით პროცენტ 2000-ამდე ადამიანს აქვს ჩატარებული ტეტანოსის საცრა და ასევე სასმელი წყლის მკაცრი კონტროლი.